ეგრეთ წოდებული რუსული კანონის საწინააღმდეგო აქცია ბესეუსთან 7 საათზე დაიწყო. აქციაზე ის ახალგაზრდები მივიდნენ, რომლებიც უკვე მეორე დღეა გაფიცულები არიან და ლექციებს არ ესწრებიან. ახალგაზრდები აცხადებენ, რომ არ დაიღლებიან, არ დანებდებიან, არ შევლენ აუდიტორიებში, მანამ სანამ მართველი გუნდი ქართულ საზოგადოებასთან ბრძოლას არ წააგებს. მანამდე კი ასევე ამბობენ, რომ კანონი, რომელიც დღეს მიიღეს, არის არასწორი ნაბიჯი და ქვეყნის ევროინტეგრაციის დასამარება. ოცდახუთი დღეა ვაპროტესტებთ, უკვე მეორე დღეა, რაც სტუდენტები გაიფიცნენ და აუდიტორიებში აღარ შედიან და ბათუმის ყველა უნივერსიტეტში სასწავლო პროცესი აუდიტორიებში შეწყდა. ეს სტუდენტები დილის 9 საათიდან გარეთ გამოდიან და იმ ლექციების დროს უთმობენ იმას, რომ იბრძოლონ თავიანთი მომავლისთვის. მართლა ყველაზე მნიშვნელოვან გამოცდას აბარებენ ქალაქის ქუჩებში. ჩვენ რაც 84 დეპუტატის მიღებული კანონი ვერ შეგვაჭერებს, რადგან ბრძოლა ახლა იწყება. მოაოცნება მესამე მოსმენით მიიღო კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს ევროინტეგრაციას და სურს, რომ საქართველო დააბრუნოს რუსულ რესებზე. მაგრამ საქართველოს მოსახლეობამ, რომელიც დღეს ყველაზე მეტად ერთიანია ისე როგორც არასდროს, ამას არ დაუთმობს ბიძინა ივანიშვილს და არ მისცემს უფლებას, რომ საქართველო დააბრუნოს რუსულ რესებზე. ჩვენ ახალგაზრდები, როგორც აქამდე და როგორც წინა ორი მოსმენით ვაპროტესტებდით, დღეს მესამე მოსმენაც დაამატეს. უსირცხვილოდ წარბი შეუხრელა დაიღეს ხელი და მიცეს ხმა. 83 თუ იყო, გახდა 84 მოღალატე დეპუტატი, რომელმაც საქართველო გაყიდა და ჩვენ ყველა ჩაგვაბარა რუსეთს და რუსეთს. ჩვენ ახალი თაობა და ახალგაზრდები ამას არ დაუშვებთ და ბოლომდე, სისხლის ბოლო წვეთამდე, ჩვენი რესურსის ბოლო წვეთამდე ვიბრძოლებთ.